დაპირისპირება მწვავდება ნაციონალურ მოძრაობაში. ბათუმის საკრებულოს ფრაქციის წევრები ლევან ხაბეიშვილს ამომრჩევლის ნების წინააღმდეგ წასვლაში ადანაშაულებენ და მის გადადგომას ითხოვენ. საუბარია ბათუმის საკრებულოს სიაზე, როგორც გიორგი კირთაძის გუნდის წევრები ამბობენ. პარტიის მოქმედმა თავმჯდომარემ საარჩევნო ადმინისტრაციას მიმართა და სიიდან ის ადამიანები ამოაშლევინა, ვინც მის მიმართ კრიტიკულ აზრს აფიქსირებდა. სიის საკითხი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც გაირკვა, რომ ერთ-ერთმა დეპუტატმა პირადი მიზეზით საკრებულო დატოვა, მისი ადგილმონაცვლე კი 2021 წლის არჩევნებზე წარდგენილი სიის მიხედვით წესით ლევან გორგილაძე უნდა ყოფილიყო. ბათუმში უკვე გაკეთდა საპასუხო კომენტარები, ვრცლად კი ახლა თამარ თედიაშვილისგან გავიგებთ დეტალებს. დიახურამ დაპირისპირება გრძელდება ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. რამდენიმე წუთის წინ ბრიფინგი გამართეს ერთიან ნაციონალურ მოძრაობის წევრებმა. ამ ბრიფინგზე იდგა საკრებულოს უმრავლესობა, გიორგი კირთაძის გუნდი ეგრეთ წოდებული, მათ განაცხადეს, რომ ლევან ხაბეიშვილი ხელს უწყობს პარტიაში დაპირისპირებას. კონკრეტულად კი საუბარია ბათუმის საკრებულოს სიაზე, როგორც აღმოჩნდა პარტიის თავმჯდომარემ, ისე რომ ამ ადამიანებმა მანამდე არაფერი იცოდნენ, ამოიღო საკრებულოს მომდევნო 4 წევრი, 13-ე, 14-ე, 15-ე და 21-ე ნომრით სიაში მყოფი ადამიანები. ისინი ამბობენ, რომ ეს ის ადამიანები არიან, ვინც შიდაპარტიული არჩევნების პერიოდში ნიკა მელიას ღიად უჭერდნენ მხარს და ლევან ხაბეიშვილს აკრიტიკებდნენ. ერთიან ნაციონალურ მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ეს არის ლევან ხაბეიშვილის მხრიდან არასწორი ნაბიჯები და ითხოვენ მისი მხრიდან განმარტებას და იმ შემთხვევაში თუ არ ექნება ლევან ხაბეიშვილს ახსნა განმარტება და დასაბუთებული მიზეზები, თუ რა მიზეზით ამოიღო ეს ადამიანები სიიდან, ამ შემთხვევაში ითხოვენ პარტიის თავმჯდომარის თანამდებობიდან გადადგომას. ასევე ერთიან ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ეს არის ბათუმელი ამომრჩევლის წინააღმდეგ წასვლა. ეს საკითხი აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ თვის ბოლოს ჩანიშნა საკრებულოს ხდომაზე ერთ-ერთი წევრის უფლებამოსილება უნდა შეჩერებულიყო. ლაშა კილაბერია საკუთარი მიზეზით წავიდა საკრებულოდან და სწორედ მის ნაცვლად უნდა შესულიყო სიის მომდევნო ნომერი ლევან გორგილაძე, თუმცა ლევან გორგილაძემ სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა, რომ ცესკოსთვის მიმართული აქვს ლევან ხაბეიშვილს მოთხოვნით, ის და კიდევ პარტიის სხვა 3 წევრი ამოეღოთ სიიდან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ითხოვენ ლევან ხაბეიშვილისგან მიზეზებსა და განმარტებებს. ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი ნაცვლად იმისა, რომ დაკავებული იყოს წინა საარჩევნო დაპირების შესრულებით, იცლის იმისთვის ნაცვლად ამ საკითხების გადაწყვეტისა, რომ ცვლის ბათუმელების ნებას. აი, მე ვფიქრობ ზუსტად ისევე, როგორც ეს ამისი მცდელობა ქონდა და გამოუვიდა დავით რიჟვაძეს და ირაკლი კობახიძეს. უბრალოდ იმათმა მოკლეს ნუგზარ ფუტკარაძე და ისე მოხდა ნუგზარ ფუტკარაძის აცილება ბათუმის საკრებულოდან. ლევან ხაბეიშვილს ამისთვის მარტივი ხელმოწერა დაჭირდა და სიიდან ამოიღო ლევანი, როინი, ელიზა და შორენა აბაშიძე. აი, მე მიმაჩნია, რომ წარმოუდგენლად ცუდი რამ მოხდა და ნაციონალური მოძრაობა არ იმსახურებს ასეთ თავმჯდომარეს. ის აღარ უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და ის გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილება იქნა მიღებული სამწუხაროდ პარტიის თავმჯდომარის მიერ, მხოლოდ არის და ემსახურება მხოლოდ ერთ მიზანს, რომ მოხდეს იმ გუნდის დაშლა ქალაქ ბათუმის საკრებულოში, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გადაიტანა. ერთ მიზანს ემსახურება ეს, არის რომ ფრაქციის თავმჯდომარეს შეასრულა უნდათ, ამას წინ უძლებოდა პარტიის ახალი მენეჯმენტის და სხვების ჩემთან საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ მე თუ გადავდგებოდი უფრო კარგი იქნებოდა. ჩემთვის მოულოდნელად გავიგე, რომ პარტიის თავმჯდომარემ ლევან ხაბეიშვილმა მე მეგობრებთან ერთად სიიდან ამომიღო და ეს ჩემი აზრით ემსახურება მხოლოდ იმას, რომ მე წინა საარჩევნოდ შიდა პარტიულ არჩევნებს გულისხმობ, მის უშუალო კონკურენტს ნიკა მელიას უჭერდი მხარს. ჩვენ წინა საარჩევნოდ საუბრობდით იმაზე, რომ რაღაცა ჩრდილოვანი მმართველობის კვალს ხედავთ აქ და ხო, ლევან ხაბეიშვილს ჩვენი ურთიერთობა რომ ვახსენე, წესითა რიგით ხელი უნდა აკანკალებოდა ჩემს სიიდან ამოღებაზე, თუმცა ჩრდილოვანი მმართველობა სწორედ ამას ნიშნავს, რომ დაავალეს და მან ხელი მოაწერა. მე მინდა დღეს საჯაროდ ლევან ხაბეიშვილი გამოვიდეს და საზოგადოებას აოხსნას, იმიტომ რომ ლევან გორგილაძე, როინ დვალი, ელიზა ეფაძე ამოიღო სიიდან და ასე ქოცებივით სცადა ბათუმელების ნების შეცვლა, ამით რა ხდება? მიხეილ სააკაშვილი თავისუფლდება? თუ უწყვეტი აქციები იწყება? თუ პოლიტპატიმრებს ვათავისუფლებთ? და სანამ პოლიტიკოსები საკუთარ პასუხისგებლობას ვერ იგრძნობენ, მათ შორის თავარ ოპოზიციურ პარტიაში, მანამდე უნდა გვესმოდეს, რომ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი არის ძალიან შორს.
საპასუხო კომენტარი გაკეთდა რამდენიმე წუთის წინ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ცენტრალურ ოფისში. ლევან ანთაძემ განაცხადა, რომ გადაწყვეტილება იყო ლოგიკური, გამომდინარე იქიდან, რომ შიდაპარტიული არჩევნები რამდენიმე თვის წინ დასრულდა და მიუხედავად გასული რამდენიმე თვისა, ამ ადამიანებს არ ჰქონიათ პარტიასთან თანამშრომლობის არცერთი მცდელობა და უფრო მეტიც პარტიისა და პარტიის თავმჯდომარის კრიტიკით თუ ლანძღვით არიან დაკავებულები. სწორედ ამიტომ ლევან ანთაძე მიიჩნევს, რომ ეს გადაწყვეტილება არის მართებული და ბათუმელმა ამორჩეველმა ხმა მისცა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და არა კონკრეტულ სახელებს და გვარებს. ეს ადამიანები თვეების განმავლობაში უკვე აღარ წარმოადგენენ პარტიის, არ ატარებენ პარტიის ხას, არ საერთოდ არ აქვთ კომუნიკაცია ჩვენთან. ეს ადამიანები არიან გარკვეულ დაჯგუფებაში, რომელსაც ცალკე ოფისის აქვთ გახსნილი და არ ვიცი ვის ინტერესს ატარებენ. გამომდინარე აქედან მოხდა სწორედ ამ ადამიანების სიიდან ამოება. მელიას არჩევნების შემდეგ გავიდა ორი თვე. ეს ადამიანები საერთოდ არც კონტაქტზე არ გამოსულან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენგან იყო ამის თავაზებები. ლევან გორგილაძეს რაც შეეხება, მან დაწერა განცხადება და გადადგა ახალგაზრდული მოძრაობიდან და არ ვიცი აღნიშნა რომ თურმე ყრილობაზე უნდა მიეწვიათ. ადამიანი რომელიც საერთოდ პარტიას არ ეხმიანება, არ კონტაქტობს და ჩარჩენილია რაღაც დაკავებული არიან რევაშიზმით, რა თქმა უნდა ვერ წარმოადგენენ ბათუმის თვითმმართველობაში ნაციონალურ მოძრაობას. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ელოდებიან ლევან ხაბეიშვილისგან ახსნა განმარტებებს, როგორც უკვე გითხარით, მომდევნო საკრებულოს ხდომებზე გადაწყდება, ვინ შევა ადგილმონაცვლად საკრებულოში, თუმცა როგორც ჩანს, ეს ვეღარ იქნება. ლევან გორგილაძე სიიდან ამოშლილი ადამიანები ითხოვენ პარტიის თავმჯდომარისგან განმარტებებს, თუმცა ლევან ხაბეიშვილს ჯერჯერობით განცხადება არ გაუკეთებია. მადლობა, ბათუმიდან ჩაგვერთო თამარ თედიაშვილი.